ჩემო გვერდთან სტუმრები პიანისტი, პედაგოგი, ორგანიზაცია გზა მომავალი თაობების დამფუძნებელი მერაბ ებრალიძე. ის სამშობლოში ამჯერად მისი საფორტეპიანო სტუდიის მოსწავლეებთან ერთად ჩამოვიდა, ჩამოვიდა დეტალებზე და სტუდიის ბავშვებზე, წარმატებაზე უკვე თავად გვესაუბრება ცხადია და ასევე ამასთან ერთად იმყოფება ჩვენი სტუმარი, საფორტეპიანო სტუდიის წევრი ნინო ჩანადირი. დილან შედობის და მადლობა სტუმრებისათვის. განსაკუთრებით ასახარულოა, რომ ესე იგი სამშობლოში ხარ და ჩვენ გადაცემაში მოხვედით. მე ვახსენე, რომ კონკრეტული მიზეზი აქვს თქვენს ამჯერად ჩამოსვლას. ხადია, ნებისმიერ შემთხვევაში სასიხარულოა, როცა ასეთი შორი ქვეყნიდან ჩამოდიხართ, მაგრამ ორმაგაც სასიხარულოა, რომ ეს პროფესიას უკავშირდება. თავად მოგვიყევით მიზეზი ამჯერად თქვენი სამშობლოში ყოფნისა. ერთი, მოგესალმები დილან მშვიდობისა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, მიზეზი ამჯერად ჩამოსვლას გახლდათ. თბილისში, როგორც მოგეხსენებათ, ჩატარდა ოთარ თაქთაქიშვილის სახელობის მუსიკოსშემსრულებელთა მესამე საერთაშორისო კონკურსი და სადაც მონაწილეობას იღებდა ჩემი სამი სტუდენტი, ორი ამერიკელი და ერთი ქართველი, ნინო ჩანადირი, რომელმაც ამ კონკურსზე მოიპოვა მესამე პრემია და ლაურეატის წოდება. ამ კონკურსის თუ ჩვენ უკვე წინასწარ ვემზადებოდით ძალიან სერიოზულად, ძალიან სერიოზული პროგრამით და ვფიქრობ, რომ ნინომ საკმაოდ კარგად და მაღალ პროფესიონალურ დონეზე აჩვენა თავი. არც ის სხვა სტუდენტები იყვნენ ნაკლები, მაგრამ მოგეხსენებათ, კონკურსია და ამიტომ წესები აქვს თავის ბუნებრივი. კი. ნუ თვალ წესებზე რა ვერ დაგეთახმებით, მაგრამ ნუ ზოგადად კონკურსი ახასიათებს. დიახ, ლატარია ასე თქვა და მე ულოცავ ნინოსაც კიდევ ერთხელ თქვენი ეთერის საშუალებით ამ წარმატებას. ჩვენ ამისთვის ძალიან დიდი შრომა გავიღეთ, ძალიან სერიოზული მომზადება და ნუ აი რა ვიცი, პრინციპში ვფიქრობ, რომ სერიოზული პროფესორ მასწავლებლები ესწრებოდნენ ამ კონკურსს და საკმაოდ კარგი და მაღალი შეფასება მიიღო ჩემო სტუდენტმა, რაც ძალიან მახარებს. ზოგადად მინაკითხდა კონკურსების შესახებ, რამდენად არის მნიშვნელოვანი კონკურსში მონაწილეობა, მითუმეტეს ახალგაზრდა ხელოვანებისთვის, პიანისტებისთვის, მისთვის, მათთვის, ძისთვის, მათი ჩამოყალიბებისთვის, იმიტომ რომ კონკურსი ალბათ ბევრი ამისთვის მნიშვნელოვანია, ერთია ცხადია ნიჭის წარმოჩინება, მაგრამ იქ კიდე სხვა უნარებს ავითარებს. ხო, აი თქვენ უკვე გამოცდილი ადამიანი არის. მე თვითონ ახალგაზრდობაში გახლდით არაერთი კონკურსის მონაწილე და ლაურეატი და იცით რა არის, ერთის ხრით თუ მიუდგებით, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს ეს ყველაზე ისეთი საშუალებაა პიანისტისთვის, რომ გავიდეს ასპარეზზე. მოგების შემთხვევაში იქ შენ გადიხარ მენეჯმენტზე, იმპრეს კონტრაქტებზე და ასე შემდეგ. მეორე ხრით უნდა, რა თქმა უნდა, კონკურს, როდესაც პროფესიონალი პიანისტი კონკურსზე გადის, იქ საჭიროა პირველ რიგში უდიდესი შრომა, ნერვები, ფსიქოლოგიურად, მორალურად, ეს ყველაფრისთვის მზად უნდა იყო და თუ ეს ყველა კომპონენტი გაგაჩნდა, მაშინ ღირს გასვლა და ნუ ვფიქრობ, რომ ნინოსაც ეს კომპონენტი ნამდვილად აქვს, იმას მას ძალიან მყარი ფსიქიკის გოგონა, რომელიც ძალიან კარგად უძლებს და იცის სცენაზე როგორ უნდა მოიქცეს, რა უნდა გააკეთოს და რა ვიცი, მე უსურვებ წარმატებებს მომავალში. ასე მგონია, რომ მოტივაციისთვისაც კარგია კონკურსი, იმიტომ რომ თქვათ რომ აიღებ თუნდაც ისეთ ადგილს, რომელიც არ გინდა ან არ გაკმაყოფილებს, მე უფრო მოტივაცია გეძლევა, რომ წინ და წინ წახვიდე და უფრო მეტი აჩვენო, ასე ვთქვას. კი ბატონო, ცხადია. პირველში მინდა მოლოცვით დავიწყოთ, იმიტომ რომ ლაურეატი ხართ. რამდენი წელი არაც უკრავ და კონკურსებში მამდე თუ იღებდი მონაწილეობას და ამ კონკურსზეც გითხარი რა შეასრულე და ესე იგი როგორია შენი ემოციები? 11 წელი არა, უკრავ 6 წელს ასაკში. მე სულ მეგონე მე. 6 წელს ასაკში დაიწყე მუსიკალური კარიერა 16 სულხანცინცაძის სახელობის სკოლაში, ქალბატონ ლალიან ბოკაძესთან. სამწუხაროდ დღეს ჩვენთან აღარ არის, მაგრამ ფიქრობ, რომ მიამაყებდა. მთელი ბავშვობა კონკურსებზე გავდიოდი და ძალიან ბევრი კონკურსის ლაურეატის წოდება მაქვს მიღებული. სხვადასხვა პრიზები, ადგილები და რა ვიცი, სულ წინსვლისკენ მივდივარ და ფიქრობ, რომ ანუ მოტივაციას გმატებს ნებისმიერი შედეგი შენი კონკურსში მონაწილეობის, რომ დაუშვათ უფრო წარმატება თუ უფრო მეტი წარმატება იყოს, თუ რამე ესე ვერ იყო გამოუჯობესება, ანუ ამ ხრივად რაც მე მაგნიშნა, ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია კონკურსი შენ კარიერისთვის. დავამატებდი, რომ ნინოცა შემდეგ წავალდა ნიჭიერ დააწლეთში არაჩული პედაგოგი ბატონ ნოდარ ნაკაიძესთან და აი ბოლო ორი წელია რაც გადმოვიდა, მე მინდა რომ აღვნიშნო. დიახ, ეს უნდა მეთქვა, მაგრამ თქვენ უკეთესად აღნიშნავთ ამერიკულ საქმეს. ნამდვილად კარგი შედეგები აჩვენა ამერიკაში, ნიუ-იორკში კონკრეტულად. ჩვენ მოვიგეთ ორი კონკურსი. დიახ.
დაუკარით ორჯერ კარნეგი ჰოლში. ეხლა აი ბოლო კონკურსი, რომელსაც ურთულესიმ შემიძლია გითხრათ, ნამდვილად არ ველოდით ამ შედეგს. მეორე პრემია ავიღეთ ლიზმას ლონგ-აილენდის კონსერვატორია აკეთებს საერთაშორისო კონკურსს და ამასთან დაკავშირებით ჯილდოთ ჩვენ დაგვირეკეს დაგვიკავშირდნენ და უკრავთ 9 ნოემბერს კარნეგი ჰოლის საშუალო დარბაზში. ეს უკვე ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ უკრავთ ხოლმე ველ რისაიტალ ჰოლში და შევასრულებთ ლისტის ვირტუოზულ საკონცერტო პიესას ტარანტელას და აი ვართ ამის მზადებაში. შესანიშნავია. მე რა მინდა გითხოთ, ზოგადად თქვენ ამერიკა ვახსენეთ და ორი წელი აკვინინსა შემოგვიერთავთ, იქ თქვენთან არის უკვე ამერიკაში, თქვენ დიდი ხანია ხართ, თქვენ თქვით რომ ამერიკელებს კაუცხე ჩამოყვანილ იქ შემოქმედებით საქმიანობაზე და ნინოსაც გარდა თუ ყავთ ქართველი იქ. კი, მოგიხსენებათ, მე სხვა ტელევიზიებშიც ვახსენე ეს თემა. ქართული დიასპორა ძალიან დიდი. ძალიან, მე ჩემთვის ახლა ვიყავი ამერიკაში. განსაკუთრებით ნიუ-იორკში ძალიან ბევრი ახალგაზრდა პატარა ბავშვები იბადებიან, მრავლდებიან და ეს არ ვიცი რამდენად საბედნიერო თუ სამწუხაროა. სამწუხაროა გულწრფელთან თქო ჩვენ ქვეყნებში, თუმცა მეორე დადებით პლუსებიც აქვს, რომ იღებენ შეიძლება რომ აკუთხთ შევხედავთ. და დააშავეს იმ ბავშვმა, ვინც იქ დაიბადა. ხო, ამიტომ ძალიან კარგია, რომ სწორედ უკავშირდებიან. ძალიან კარგია, რომ კულტურის ცენტრები უკვე 3 თუ 4, რომელიც აქტიურად მუშაობს ამ ბავშვების თუნდაც ქართული ენა, ლიტერატურის ძეკვა, ხელოვნება, ხატვა და ასე შემდეგ ამ ბავშვების განათლების და განვითარების მიზნით. Да, კი, ძალიან ბევრი შემილია თქვა დიდი სიამაყე, ყავს უამრავი ქართველი მოსწავლე, ძალიან ნიჭიერი, ძალიან პერსპექტიული, ასევე მათანაც ძალიან ბევრი კარგი და მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს ჩვენ ნაჩვენები. ამასთან დაკავშირებით პატარა განაცხადსაც გავაკეთებ ხვალ. აი ეს უნდა მოთქვა. თქვენ კონცერტები გაქვთ კიდე გარდა კონკურსისა. 9 ივლისს ხვალ გამართება ჩემი იქაური ბავშვები 7-დან 13 წლამდე მოსწავლეების სიმფონიური კონცერტი, რომელსაც უდირიჟორებს ბატონი გიორგი ჟორდანია და აკომპანიმენტს გაგვიწევს თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სახელმწიფო ოპერისა და ბალეტის სიმფონიური ორკესტრი. შესანიშნავია. მე მინდა ყველა ჩემს მეგობარს, ჩემს კოლეგას მივეცალმო თქვენი ეთერის საშუალებით და თუ სურვილი ექნებათ და დრო მობძანე კონცერტი დაიწყება 5 საათზე. ასევე ქუთაისში გაქვთ აგებული 11-ში. დიახ, 10-ში მივემგზავრებით ქუთაისში, ქუთაისის მელტონ ბალანჩიოდის სახელობის მუსიკალურმა სასწავლებელმა გვიწვია ქალბატონი მანანა კალოტონ მანანა ხო უკაცრავად. კალოტონ მანანის მიწვევით რითა დიდი მადლობა უნდა მანანა კიგაბიძის მიწვევით ჩვენ ხვალ 10-ში გავემგზავრებით და გავმართოთ ხვალ კონცერტი და შემდგომ წახვალთ იქ. დიახ, 11-ში გვაქვს 3 საათი. იმის მერე იტალიაში წახვალთ. ამის მერე მივდივარ ჩემს ორ სტუდენტთან ერთად იტალიაში საერთაშორისო ფესტივალზე, სადაც გველოდება მასტერ კლასები, კონცერტები და აქვე ტარდება საერთაშორისო კონკურსი, სადაც მიწვეული ვარ ერთ-ერთი ჟიურის წევრად. და აი ამით დამთავრდება ჩემი წლევანდელი ასე თქვა შემოქმედებითი ვოიაჟი, შემდეგ უკვე დასვენება. შემდეგ დასვენება და უკვე ახალი ძალები. კი, აგვისტოდან უკვე დავიწყებ სერიოზულად. მინდა ვკითხო ისევ ჩვენს ლაურეატს სტუმარს, არ არის დიდი ხანი რაც წახვედი, მაგრამ უკვე მაინც შენ ამერიკაში მცხოვრები, როგორც ასე ხარ ჯამოსული, რას ნიშნავს ჩვენთვის სამშობლოში დაკვრა, სამშობლოში კონკურსში მონაწილეობა? ცხადია, ჩვენ თქვით რომ ნებისმიერი კონკურსი ემერობაც აღნიშნა, ეს არის რაღაცა ტრამპლინი, საშუალება, უფრო მეტი წარმოჩინებისა, ხო? და აი მითუმეტეს როცა როგორც წასული სხვა ქვეყანაში და სამშობლოში ჩამოდიხარ, მიუხედავად იმისა, რომ აქ დაიწყე შენ, აი რა არის შენთვის თუ ამძაფრებს ემოციას ან პასუხისგებლობას? რა თქმა უნდა, ამძაფრებს. დიდი მღელვარება იყო რომ ჩამოვედი, იმიტომ რომ უფრო მეტი პასუხისგებლობაა, რომ ხალხი ელოდება შენს განვითარებას, აინტერესებს როგორ განვითარდი ამ პერიოდში, რა გააკეთე და უფრო მეტად ნერვიულობ, მაგრამ ძალიან სასიხარულო იყო რომ ჩემს სამშობლოში დავბუნდი, რომ ჩამოვედი, ახლა მივხვდი რამდენად მენატრებოდა და როგორ მიყვარს საქაურობა და რა წასული ხა პირველად დაუკარი სამშობლოში ესე კარტოს პირველად ჩამოვედი იმის და საერთოდ პირველად ჩამოყვედი ვერას ამბობ ძალიან მენატრებოდა. როგორია ამერიკული ცხოვრება? ამერიკული ცხოვრება ძალიან დატვირთულია, სულ ყოველთვის რაღაც უნდა აკეთო და ნუ დრო არ არის იმ დასვენებისთვის, დრო არის, მაგრამ უფრო მეტად იმისთვის რომ წინ წახვიდე. ეს პიანისტები შენები, სადმე? მერაცნე რეჟიმი ვიცი. ვიცით რა, კონკურსი ტარდებოდა ორ ტურად, ჩვენ სულ ახალი პროგრამა ქონდა სპეციალურად მომზადებული, საკმაოდ რთული და ფაქტიურად ორივე ტურში ჩვენ დავაკარი 7 ნაწარმოები. რაც მოითხოვდა ძალიან დიდ შრომას, ძალიან დიდ თავდადებას, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადე, რომ ჩვენი შედეგი ასე ვთქვათ დაგვედო კონკურსზე და ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ წინ გვაქვს კიდევ ბევრი უზარმაზარი შრომა, მედანიუნცას ერთობლივად გასამვითარებლად გასაკეთებ, გეგმები გვაქვს უამრავი და
ჩვენ კიდევ ვიტყვით ჩვენ სიტყვას მომავალში. მერე ახლა ამ ეტაპზე რასაც მე უსმენამ ნინოცა თუ სხვა თქვენი ესე იგი სტუდენტები ძირითადად გადართული ხართ პედაგოგიურ საქმიანობაზე? არა, ვერ გეტყვით. არა, მე ვცდილობ მაქსიმალურად რომ ჩემ სოლო კარიერასაც ცოტა მივხედო, ჯერჯერობით მთლად ეს არ არის მარტო პედაგოგი. გადართული ხარ ამაზე. მე ბოლო ერთი წელს განმავლობაში მქონდა არაერთი მნიშვნელოვანი კონცერტები ნიუ-იორკში, აი მე და ჩემი სამი სტუდენტი ოქტომბერში გამოვედით კარნეგი ჰოლში იყო. ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი, სადაც მიწვეულები ვიყავით. ეს ძალიან ორმაგად საპასუხისგებლო იყო, როცა შენ უკრავ და კიდე სამი შენი სტუდენტი, ეს ორმაგი სტრესია ნერწმუნეთ. იმედიც ნაირგოდა სტუდენტებს. მქონდა მერკინ ჰოლში, ესეც ერთ-ერთი პრესტიჟული დარბაზია, სადაც ჩემი მეგობრის ამერიკაში მოღვაწე საოპერო მომღერლის ბეკა გოგინაშვილის ფესტივალზე ვიყავი მიწვეული, მოვიკითხავ ბეკას აქედან. ასევე ვიყავი ლონდონში, შემდეგ დეკემბერში მქონდა კონცერტი. სადაც ჩემი კოლეგა და მეგობარმა ქეთი ასათაშვილმა მიმიწვია და არა, ნუ მე ვცდილობ მაქსიმალურად, კიდე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტებია წინ, ამის შესახებ ცოტა ხანი თავს შევიკავებ და ჯერჯერობით ფიქრობ, რომ ჯერ მე ჩემ სოლო კარიერასაც უნდა. ყველა აღნიშნავს აი ჩვენი ქართული რაღაც სკოლის დამახასიათებელ განსხვავებულ რაღაც ორიგინალ ფორმას და აი სამის ნათელი მაგალითია ამ პატარა ხოკინ და უამრავი წარმატებული პიანისტი. როცა თქვენ ჩახვედით ამერიკაში, როცა დაიწყეთ აი ახლა აქტიურად ხართ ჩართული. თუ იცოდნენ ქართული სკოლის შესახებ, თუ იცოდნენ აი ქართული პიანისტები, რა რამდენად იციან ამერიკაში ქართული სკოლა? იციან, ნამდვილად გეტყვით რომ იციან, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ძალიან სასახელო ქართული პიანისტები, რომლებიც მოღვაწეობენ ამერიკის სხვადასხვა შტატებში, უნივერსიტეტის პროფესორების გახლავთ ბატონი საშა გორცანტია, ბატონი ეთერიან ჯაფარიძე, აზგარდაცული ბატონი ლექსო თორაძე, რომლებიც საკმაოდ ასე ვთქვათ სერიოზული ფიგურები გახლავთ ამერიკაში, მათ ძალიან სერიოზული მიღწევები აქვთ, მუშაობენ სხვადასხვა ცნობილ უნივერსიტეტებში და კონსერვატორიებში და ნუ ჩვენ ყავს ისეთი ლეგენდარული მუსიკოსები როგორც არიან ელისობი ქალბატონი ელისობი ზალძე, ქალბატონი მარინა მდივანი, რომელთანაც მე ძალიან ახლო მეგობრული ურთიერთობა მაკავშირებს, იყო ეხლა ჩამოსული ქალბატონი მარინა ესწრებოდა გახსნაზე თაქთაქშვილის კონცერტის და იცით რა, ეს ძველი სკოლა ქართული ან პოსაბჯოური ასე ვთქვათ, რომელიც ერთ-ერთი უძლიერესი სკოლა იყო და ვარც კიდევაც ჩვენ მე პირადად მე ვიკუთვნები ამ ქართულ სკოლას და ნამდვილად მეამაყება და ამ ტრადიციებით ვაგრძელებ ჩემს პედაგოგიურ მოღვაწეობას. კი, ამერიკაშიც მივიღე განათლება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მართლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ისეთი როგორ გითხრათ, ძალიან ფუნდამენტალური სკოლა გვაქვს, რომელიც ძალიან დიდ განათლებას საბაზისო განათლებას. საბაზისო განათლებას. უღრმესი მადლობა სტუმრობისათვის, წარმატებებს გვისურვებთ. საქართველოში ამ კონცერტებზე და ამერიკაში ცხედრები და გეოლდებით ყოველთვის სამშობლოში და წარმატებები და ესე იგი მაქვს იმედი რომ არაერთხელ შეხვდებით და ამ საინტერესო მიზეზებით რის გამო სამშობლოში დაბრუნდებით. მადლობა, მოგეკითხეთ ამერიკაში ჩვენი თანამეგობრები, პიანისტი, პედაგოგი, ორგანიზაცია გზა მომავალი თაობების დამფუძნებელი მერაბ ებრალიძე და საფორტეპიანო სტუდიის წევრი ნინო ჩანატირიო. ჩვენი სტუმრობა